და კიდევ ერთი, რაც მინდა გითხრათ, რაც ჩემი თხოვნა, რომ მოდით უბრალოდ მიუტევოთ ერთმანეთს ყოველივე, რაც კი შეგვიცოდავს, რაც კი შეცდომა დაგვიშვია, ნუ შევჭამთ ერთმანეთს. ნუ შევჭამთ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ იმხელა ერი, რომ ერთმანეთი ასე გავიმეტოთ. უბრალოდ გვიყვარდეს, უმიზეზოდ ვეცადოთ გვიყვარდეს ერთმანეთი და უბრალოდ როგორღაც შევძლოთ იმდენი და მე ვიცი რომ ქართველ ერს ეს გონიერება აქვს, რომ შევძლოთ იმდენი, რომ მშვიდობიანად ვიცხოვროთ. თითოეულმა ჩვენგანმა მშვიდობით სიყვარულით ვიცხოვროთ, მშვიდობითა და სიყვარულით. უბრალოდ შევძლოთ ეს. როგორღაც დავაძალოთ ჩვენ თავს, ისევ ჩვენი ერისთვის, თითოეული ჩვენგანისთვის. ღმერთმა დალოცოს ჩვენი ქვეყანა, ღმერთმა დალოცოს ჩვენი საქართველო. ბედნიერებას და სიხარულს გისურვებთ თითოეულ თქვენგანს..